გინდა ბანკის დახმარებით შემოსავალი მიიღო? მე ვარ ლევან ლაბარტყავა, უძრავი ქონების ლიცენზირებული ექსპერტი. იყიდე, გაარემონტე, გააქირავე, გადააფასე, გაიმეორე. პირველი, იყიდე კარგ ლოკაციაზე ცუდი, გაუბედურებული და გამოუსადეგარი ფართი. მეორე, გაარემონტე. ჩაერთე საკუთარი ძალებით განახლებაში, აკონტროლე პროცესი და მინიმალური დანახარჯებით შექმენი კარგი დიზაინი. მესამე, გააქირავე. გარემონტებული ფართისთვის მოიჯარეს მარტივად მონახავ. დადებ გრძელვადიან ხელშეკრულებას და ამ ფართს შემოსავლის წყაროდ აქცევ. მეოთხე, გადააფასე. სწორედ აქ ხდება ჯადოქრობა. როდესაც ბანკი გამოაგზავნის შემფასებელს, ის ფართს შეაფასებს დღევანდელი ღირებულებით. ასევე გაითვალისწინებს იჯარის შემოსავლებს და მოგცემს სესხად იმაზე მეტ თანხას, ვიდრე შენ გაქვს დაინვესტირებული ამ ფართში. და მეხუთე, გაიმეორე. მსგავსი ტრანზაქციებით შექმენი საკუთარი უძრავი ქონების პორტფელი და 10 წლის შემდეგ, როდესაც სესხებს გაისტუმრებ, დაგრჩება ქონება, რომელიც საწყის ღირებულებაზე მინიმუმ სამჯერ უფრო ძვირი იქნება. სხვა უფრო საინტერესო რჩევებისთვის კი გამოიწერე ლეალტორის გვერდი.